Kartvel od mebo. Dres Ukrainashi zalyan tskhela. Tkuen kargat itsit. Tkuen ki kartveleps unikaluri shansi guak. Imisatvis ro davibruno tkueni mitsatsqali. Tkueni kutkhebi Abkhazeti da Samachablo. Tkuen kartvelebi romlebits ukve vomobt. 8 წელიწადია უკრაინაში, უკრაინის თავისუფლებისთვის. ასევე მზად ვართ ვიომოთ საქართველოს თავისუფლებისთვის, საქართველოს გამთლიანებისთვის. ამიტომ მოგიწოდებთ, აიღოთ იარაღი ხელში და დაცხოთ მტერს. ასეთი უნიკალური შანსი ჩვენ აღარასდროს აღარ გვექნება. დიდება საქართველოს და დიდება უკრაინას. ღმერთი ჩვენსკენ.